Ce este ari fapt, rom şemudiodit, acunda copiliho, şotico calandaze, calbotni guranda gabunia, da tema iho filmi, şotico calandazis, kino lexebi. Să da ce har gada reguli. Udidesma, genialurma, mhatvarma, pico nijaradzem, dakhata, da ძალიან კარგი ფილმია და აი ამ თემაზე მოგიწვიეთ. Და ქალბატონა გურანდამ განაცხადა უარი შენთან ერთად შემოსვლაზე. Რეაქცია რა იყო შენ? Მეწყინა. ცოტადი მეწყინა, იმიტომ რომ მაგ ქალბატონისთვის მე არაფერი დამშავებია, ხო? Პირიქით ფილოთ მივისალმე, მაგრამ არ ვიცი, ალბათ საკუთარი რაღაცა აქვს. Ჩარჩოები ალბათ საკუთარი წმოვანებაც აქვს, სხვანაირად არის გაზრდილი, ნუ მე მეც გამიკურდა არაფერი დამშავებია მისთვის. Ატივცი როგორც ძალიან იჭერ ადამიანს. Შოთა კალანდაძემ თქვა, როცა შენ აქ მოდიოდი, მე უთხარიო, რომ ცოტა ისე ჩაიცვას, ჩაიცვიო და რატომ არ ჩაიცვი, ცოტა სკრომნი როგორ არის? Apa mațuie, muhlepum de ceta ti-am mocat. Ceta mocrzale bulat. Ceta mocrzale bulat mațuie, kenu. E sari mocrzale buli chat ma. E stu mocrzale buli chat ma. Gahta, ragari, mitchari, gahta. Panidan. Ce vă tam? Minda git haruzale în mihuarhat. Harțalian șuenierii. Și atunci, este o ceremonie tu roșie mohoedi. Momis bine, e clar, mașin Tavidan David, o tara. Mașin Tavidan David, o tara. Rato marșe movida, tamu calbaton gurandă sta nertat. Tamu calbaton gurandă sta nertat, nu arveți. Ara, rogur arveți, e clar, nu la pară că tu gata, ghilcev nierot cu at, cui? Șent cu. Ara, tkui, nu calbaton gurandă sa arundoda, roșie musulico, tamu. Ara, ițira, calbaton gurandă, mițo, dar o lica ca ჟერანძე მოვიდოდა, სამწუხაროდ ლიკა მართლა გაციებულია, ვერ მოვიდა. გასაგებია მისი პოზიცია. Მაგას არ აქვს მნიშვნელობა, ჩემო თამო ეს არის. გადატანის ოსტატი. Არა, კარგი. Всё, გავიარეთ. არ არის პრობლემა, ყველა არა, უბრალოდ გულიეთკინა ძალიან და მე არ მიყვარს ოთა ადამიანები. ხო, და მე იმიტომ შემოვედი, რომ განმუხტო. ხო, სიტუაცია. Ანუ ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. თავარი ის არის, რომ ლეგენდა ზურაბ ნიჟარაძე ახტოვანებული იყო, როდესაც თამოს ხატავდა, რომ მიუყვანე ეს რითი ახტოვანდა? მისი თამოს ყველა აშიშვლებს. კი, მოშიშვლებულად არის, ლამაზად არის ალბათ ფილმში, მაგრამ მე მინდოდა მისი სევდა, რაც აქვს მას. შიშვლის სევდა. მე მინდა გითხრა, რომ თამოს არსად არ გაუხდია ისე, როგორც ჩემ ფილმში არიან შიშვლები. გამოაჩინე, სადმე კერდი. კლიენტად არა, არსად არ გამოუჩენია. აა, წინ გველოდება კიდე ბევრი საინტერესო. არა, არსად არ გამოუჩენია. ჩოტიკო, შენი ახალი ამბავი. ლიკა ქავჟარაძე, მინდა თამოსთან ერთად გადავიღო და რა სცენარი არ ვიტყვი ჯერ. Საიდუმლოდ დავტოვოთ. Სხვა შორის შენზეც ვიფიქრებ რამე ისეთ ფილმს. Კარგი, მე აუცილებლად დაგთანხმდები, მე პირიქით მადლობელი ვარ, ოღონდ ნუ რა თქმა უნდა არც კი შემომთავაზებ, რომ გავიხადო. ხო? იქია, ნუ ალბათ შენ სერიოზულად არ ამბობ ამას, იმიტომ რომ ჩემთან ფილმებში ეს ადრე ვხდიდი ხალხს. ეხლა მე უფრო მაინტერესებს სულიერება, თუმცა იქაც იყო სულიერება. ეხლა აცმევ. Didi madloba, რომ იყავით ჩემი სტუმრები და მე დარწმუნებული ვარ, რომ კიდე მოგიწვევთ. Madloba.